ოიცი არა კარგი შვილი დედის ბოდიში დედი ვერ მოახერხე გაქცევა ბედის ვიცი არა კარგი შვილი მამის ვიცი გაბრაზებულმა ბეურჯელ მოგიწია გათენება ღამს ვიცი არა ვარ კარგი ძმა ძმისთვის ერთი თხილის გულიც ვერ გავყავე მისთვის ვიცი არა ვარ კარგი შვილი სამყაროს ჩემისთანა ცოდვილი როდე უნდა უნდა ატაროს ვიცი არა ვარ კარგი და თეიდან ღმერთთან მე მაქვს ბარგი ვაიდა ღმერთსაც აღარ უნდივარ რა უნდა უთხრა დედას ეს ჩემი გული პატარა ხედავთ რამდენს ხა ბედავს ღმერთსაც კი აღარ უნდივარ რა უნდა უთხრა ძმებს მაგრამ იცოდეთ ამ ხორცში ქართული სისხლი ჩქებს ჩემგან ბოდიში მიიღეთ დედა მამა და ძმები ღმერთს არ მოუხდი მე ბოდიშს დედამიწაზე ვრჩებული